დღეს მე ვიღებ მოგესალმებით! Minecraft პომპოსთან. ხო და ამ ჩემს ავიღებ შენი ნივთები ქვევით არ მოიცოდე და მიდინა ჩაიცვი. მოკლედ, წამო იქ რაღაცა საავადმყოფო ვიპოვე და წამო მიტო. მე ამას ავიღებ. მე ესეც აიღე ხანჯალი. კაი. ჯერ არ შევჭამა მოქროს მოიცა, ჩემი სკინები სადაა მეგობარო? მეგობარო, ჩემი ვაიმე, მე აქ რა ხერავს ხედავ? გაიცი? ვიღაცა დაკარგული ბაშვია. წამო აბა წამო, ხო. დამაჯობა მეგობარო, როგორ ხარ? ჩემი ნივთები ჯერ არ მაცვია. კაი, დაიკიდე, არც გაქვს ნივთები შენ, მე მგონი. კაი, წამოდი. აუ, დავშალდებით, მაგრამ იქით საავადმყოფოს თუ ხედავ. ხო და მან წავიდე. ოხ, დავსვენია. მიგოს მაგრამ მცურავობა. ქროს ვაიმე შია. უა, გაფლია. ვაიმე სისხლი, ვაიმე რამდენია? ხო, მაგით. თქოს აქ და იქ. კაი, მეგობარო, აქეთ წავიდეთ. არ დავიშალე. ვაიმე აქ რაღაც შესასვლელია. კაცი, სანამ ან ჩავალთ, მოდი აქეთ შევიდეთ. მაინც მეგობარო დავხარ. ვაიმე აქ კარებია. აქ არაფერი. აბა ვაიმე ეს რა არის? მე რა ვიცი? გაღეთქე, აბა გაღეთქე, მიდი. გავხეთ, გაღეთქე. ვაიმე გასკდა. აგე რა იყო? მეგობარო, მომეც რა აიღე? ოღონდ ბიჭო, აქ ვიღაც მგონი. ოხ შენ, ვაიმე სისხლია და მაცა. კაჭი, არის ადმე, აქ ზევით. ვაიმე რამხელა ბავია მეგობარო. მაცა. მეგობარო, კიდევ ერთი ბუშტი. ოხ, თვალები. ამოდი. მე ვხედავ. აქ ხომ ხედავ? კი, კაჭი. არა, უკვე ვეღარ. აქ რა ვიდიო, აი. არ ჩავარდი, ოღონდ იქ მოგვიდები თუ ჩავარდი, იმიტომ რომ კლოუნი დავინახე. ეგა. ოხ, ჩავარდი. მაგრამ აღარ მაქვს იგი. ბიჭო, იქ რაღაც კლოუნი იყო ბუშტი, თუ დაინახე. კიდევ ერთი მოკლეს. დაიტოვე შენი. და ამოვიდა. წამო გავიქცეთ, გვიანია. წამო გავიქცეთ. წამო გავიქცეთ. შესახში უნდა დაბრუნდე. წამო ნუსვა. ეს ვინაა? ვიღაც კაცი დგას შენთან. შავი. კლოუნი! სად ხარ მეგობარო? წინი არის და მანდ. წინ. კლოუნები. გაქრა, გავიქცეთ. წყალი შეჭამოხდი. დროზე. სახში, დროზე. ოხ, მეგობრებო, ეს იყო კლოუნის პირველი ეპიზოდი. თუ გინდათ მეორე ეპიზოდი დაალაიქეთ და გამოწერეთ, გაგწვეთ სასახელი, თქვენთან იყო პომბო და სანდრო შელბონი და აბა კარგად.